მე მინახავს ჩემს, როდესაც აი კლინიცისტი ვიყავი, ჩემს კლინიკურ პრაქტიკაში მინახავს აი საშინლად დაწყლულებული ძუძუს კიბო. აი ძალიან მე მინახავს დაწყლულებული ძუძუს კიბო ჭიებით. სამწუხაროდ. აი იყო ასეთი შემთხვევა, ერთ-ერთ იმაზე მივედი, რა ქვია, კონსულტაციაზე, მთხოვეს რომ მისულიყავი, იმიტომ რომ არატრანსპორტაბელური ქალბატონი იყო, ძალიან მიჭირს ახლა ამის მოყოლა და თქმა, მაგრამ რომ მივედი და ავხადე, აი ფეხსახსრიანის განვითარების ეტაპები რაც ვიცით ჩვენ, ხო, დაწყებული ჭუპრიდან დამთავრებული ზრდასრულ ფეხსახსრიანამდე, ბუს ვგულისხმობ, ის მე აღმოვაჩინე დაწყლულებულ ძუძუში. და ნუ ეს წარმოუდგენლად რთული გასახსენებელია ეხლაც ჩემთვის. არის საბედნიეროდ შემცირდა ეს რაოდენობა ასეთი პაციენტების, კი. თუმცა შემცირდა, დრამატულად შემცირდა. ეხლა მე რო ვიწყებდი ჩემ კლინიკურ აქტივობას და კლინიკურ პრაქტიკას, მაშინ ყოველი მესამე შემთხვევა თუ არა მეორე თუ არა მესამე იყო მესამე სტადიის აფთსებიანი სიმსივნე.